ბათუმი, როგორც მოგახსენეთ, ერთ-ერთი ყველაზე მზარდი სამრეწველო და ევროპული ქალაქი იყო. შემოდიოდა ტექნოლოგიები, ტანსაცმელი, ავეჯი, ის კი არა, არის მაგალითად რამდენიმე სასწაული გადარჩენილ წყაროებში, ვთქვათ, აი როთშილდის სახლი, სადაც მთელი ბათუმი იქ დავიბადე დღევანდელ სამშობიაროში, საფრანგეთიდან ჩამოტანილი აგურით არის აშენებული. ანუ თუ კი ბათუმი ვიცით, რომ რაღაც მილიონერების აშენებული ქალაქია და თავს იმის აძლევდნენ იმის ფუფუნებას, რომ რაღაც მაღალხარისხოვანი ევროპული, თუნდაც აგური იქედან ჩამოიტანა და ასე შემდეგ. სხვათა შორის ფორდს ჰქონდა აჭარაში, ზემო აჭარაში კაკლის ფესვებიდან, სხვათა შორის ერთ წყაროში ესე წერია, კაკალი გაქონდა ფორდის საჭეების დასამზადებლად. ანუ მე ხის მერქანიც გადიოდა, იმიტომ რომ ძვირად ღირებულად ითვლებოდა და ასე შემდეგ. ძალიან დიდი ჩამონათვალი ამის დამახსოვრება უბრალოდ შეუძლებელია და იქედან შემოდიოდა საშენი მასალა, ტექნოლოგია.